მომხმარებლისა და მოვაჭრის უფლებებსა და ვალდებულებებს განახლებული კანონი დაარეგულირებს. ცვლილებების შედეგად დაკონკრეტდება პროდუქციის შესახებ ინფორმაცია, რომლის მიწოდება მომხმარებლისთვის სავალდებულო გახდება. კანონი ასევე დაიცავს მომხმარებელს შეცდომაში შემყვანის სარეკლამო რგოლებისგან. ცვლილების პაკეტს მხარი პარლამენტის იურიდიული კომიტეტის წევრებმა დაუჭირეს. კანონპროექტი დეპუტატმა ლევან ბერძენიშვილმა წარადგინა. მან აღნიშნა, რომ ცვლილების მიღება საქართველოს საკანონმდებლო ბაზას ევროკავშირის სტანდარტებთან დაახლოებს, რაც ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებაა. და კიდევ ერთი სიახლე, რომელიც კანონში ცვლილების შემთხვევაში დაინერგება, ეს არის მომხმარებელთა ომბუდსმენის ინსტიტუტი, რომელიც ქვეყნის პრემიერ მინისტრს დაექვემდებარება. კანონის პროექტის მეოთხე პუნქტში მოცემულია ომბუდსმენის თანამდებობაზე დანიშნვის ვადა და წესი, მეხუთე პუნქტის მიხედვით განსაზღვრულია დებულების ფორმა, რომელსაც დაამტკიცებს მთავრობა და სადაც გაწერილი იქნება ომბუდსმენის უფლებამოსილება და საქმიანობის წესი. მეექვსე პუნქტით მომხმარებელთა ომბუდსმენი ვალდებული იქნება წელიწადში ერთხელ საქართველოს პარლამენტს წარუდგინოს ინფორმაცია საქართველოში ამ სფეროში არსებული მდგომარეობის შესახებ.